უკრაინაში რუსეთის მიერ სრულმასშტაბიანი შეჭრის შემდეგ დასავლეთში საბოლოოდ დარწმუნდნენ, რა არის, რამდენად დესტრუქციული როლი აქვს რუსეთს ევროპის კონტინენტზე. ამას მოჰყვა გეოპოლიტიკური ცვლილებები, მათ შორის ევროკავშირის გაფართოების დინამიკის კუთხითაც. აი ამ ისტორიულ მოვლენას კი საქართველო შეხვდა ძალიან პოლიტიკურად მოუმწიფებელი. Partiul da ხელისუფლების შენარჩუნების ინტერეს, პოლიტიკურ კლასთან დაახლოებული ბიზნესების მოგების ლოგიკას დაექვემდებარა საქართველოს სახელმწიფო ინტერესები. Იმისთვის, რომ მისი ფინანსური და პარტიული ინტერესი სახელმწიფო ინტერესად შემოგვასაღოს, საქართველოს ხელისუფლება წელიწადნახევარია დაიწყო საინფორმაციო სპეცოპერაცია საქართველოს მოსახლეობის წინააღმდეგ. Მაგალითისთვის, თურმე ჩვენი დასავლელი პარტნიორები გთხოვენ ომში ჩართვას. Თურმე 2008 წლის ომის შემდეგ ჩვენს დასავლელ პარტნიორებს საქართველოს დასახმარებლად არაფერი გაუკეთებიათ. Თურმე ევროკავშირის მოთხოვნა ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმებისათვის არის ცალფეხზე ხტუნაობა და სუვერენიტეტის შელახვა. Ხოლო ის, რომ კადიროვის გარემოცვას, ან ლავროვის შვილს საქართველოს საზღვრის გადმოკვეთაზე უარი ვერ უთხარით, ეს სუვერენიტეტის შელახვა კი არა ტურიზმის განვითარება. Ბევრ სხვა მანიპულაციასა და ტყუილთან ერთად, საქართველოს ხელისუფლებასთან დაახლოებული რუპორები ახლა ავითარებენ იდეას, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა არა ევროატლანტიკური კურსის მეშვეობით, არამედ რუსეთთან დაახლოებით არის შესაძლებელი. Საქართველოს მოსახლეობამ საკუთარ ტყავზე გამოსცადა, რომ რუსეთი თავის სიძლიერეს აშენებს მეზობელი ქვეყნების არასტაბილურობასა და ჩამორჩენილობაზე. ევროპული მიდგომა კი მდგომარეობს იმაში, რომ გააძლიეროს მეზობლები, მხარი დაუჭიროს დემოკრატიას და სტაბილურობას ამ ქვეყნებში, იმისათვის, რომ თვითონ იყოს ძლიერი, სტაბილური და დემოკრატიული. Სწორედ ამიტომ ევროკავშირის საგარეო პოლიტიკის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის მშვიდობა და სტაბილურობა საქართველოში და მთლიანად კავკასიაში. Მაშინ, როდესაც რუსეთი გვიწესებდა ემბარგოს, გუბომბავდა, აკავებდა ჩვენს მოსახლეობას საკუთარ ეზოებში, აბავდა მართლმხართებს და ჩვენს ტერიტორიებს დამოუკიდებლად აღიარებდა, ევროპელი და დასავლელი პარტნიორები მხარს უჭერდნენ მშვიდობიან მოლაპარაკებების პროცესს, საქართველოს თავდაცვის უნარიანობის ამაღლებას, კონფლიქტებით დაზარალებული მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებას და კონფლიქტებით დაშორიშორებული მოსახლეობას შორის ნდობის აღდგენას და მშვიდობიან თანაცხოვრების შესაძლებლობებს. ქვეყნის ევროპეიზაცია და ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაცია ყოველთვის იყო საქართველოს სამშვიდობო პოლიტიკის ქვაკუთხედი და საქართველოს კონფლიქტების მშვიდობიანი მოგვარების ქვაკუთხედი. Ეს ემყარებოდა თვითონ ევროპული ქვეყნების გამოცდილებას, როდესაც პირველი და მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, მრავალსაუკუნოვანი მტრობის შემდეგ, ევროპელმა ხალხებმა შეძლეს მშვიდობის მშენებლობა და მშვიდობიანი თანაარსებობა. ამ მშვიდობის შენარჩუნება კი შესაძლებელი გახდა დიალოგის, კომპრომისის, თანასწორობის, დემოკრატიის და ანგარიშ ვარდებული მართველობის საშუალებით. Სწორედ ამიტომ აირჩია საქართველომ ევროპული და ევროატლანტიკური კურსი დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ. Სწორედ ამიტომ საქართველოს სამშვიდობო პოლიტიკა წლებია ეფუძნება იმ გააზრებას, რომ ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაცია არის საქართველოს მრავალფეროვანი მოსახლეობის მშვიდობის სტაბილურობის გარანტი და ამ სიკეთით სარგებლობა ჩვენს აფხაზ და ოს თანამოქალაქეებსაც შეუძლიათ. Რაც უფრო ახლოვდება არჩევნები, მით უფრო შორს წავა მართველი გუნდი საინფორმაციო ომში. Შესაძლოა შემოგვთავაზონ ისეთი ფორმულირება, როგორიც არის ტერიტორიული მთლიანობა თუ ევროატლანტიკური ინტეგრაცია. Ამის გამოცდილება მათ უკვე აქვთ. სახელისუფლებო მედიამ ერთხელ უკვე შემოგვთავაზა ასეთი არჩევანი: თავისუფლება თუ მშვიდობა. Სწორედ ახლა და სწორედ ამიტომ საქართველოს მოსახლეობამ უნდა გავიაზროთ, რა არის საქართველოს ჭეშმარიტი ეროვნული ინტერესი, რა არის საქართველოს ევროატლანტიკური კურსის, ევროატლანტიკური არჩევანის რეალური მიზეზი. Სცადეთ წარმოიდგინოთ, რა ქვეყანა შერჩება ჩვენ შვილებს, თუ საქართველო რუსულ ორბიტაზე დაბრუნდება. Სცადეთ წარმოიდგინოთ, როგორი იქნება რუსული მშვიდობა.